ალბათ ვინც დამწყები იუთუბერების ანდებით, გეცოდინებათ თუ როგორი რთულია YouTube-ზე ნახვების და გამონწერების მოპოვება. მაგრამ მე ამ ვიდეოში მოგიმზადეთ 5 რჩევა, რომლის საშუალებითაც მოიმატეთ გამონწერებს და ნახვებს. თუ თქვენ გაითვალისწინებთ ამ 5 რჩევას, შესაძლებელია რომ მალევე მოიმატოთ. ამიტომაც დიდი თხოვნაა რომ მომყვეთ ბოლომდე, გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. ახლა კი დავიწყოთ ვიდეო. რა საკვირველია? პირველ რჩევაში იმას გირჩევდით, რომ გააკეთოთ ნორმალური thumbnail-ები და ტექსტი. თუ თქვენ გააკეთებთ thumbnail-ებს, როგორც საჭიროა, გააკეთეთ კარგ ტექსტს და მოკლეს, გინდ edit-ი საერთოდ არ ქონეთ, მაინც მოიხოდებით და მოიმატებთ ნახვებს და ლაიქებს. მეორე რჩევა. YouTube-ს მეგობრებო, გააჩნია სპეციალური დიაგრამა, საიდანაც თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ თუ რამდენ ხანს უყურებს თითოეული მაყურებელი კონკრეტულ ვიდეოს. მაგალითად, დასაწყისიდან დაახლოებით 1 წუთამდე შეიძლება უყუროს თქვენი მაყურებლიდან 60%-მა. მაგრამ როცა მივა 5 წუთამდე, ეს რიცხვი ჩავიდეს 20%-მდე და უკვე მაგალითის ვიძახი 9 წუთზე უკვე ეს მაჩვენებელი ჩავიდეს 10%-ზე რა. ეს არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, როგორი ვიდეო გაქვთ რა. მესამე რჩევა. გარდა ამისა, რომ აუცილებელი არის thumbnail-ები ვიდეოზე და ტექსტი, არის აუცილებელი ერთი ძირითადი კონტენტი. და ამ კონტენტს უნდა გაყვე და არ შეცვალო. რაც არ უნდა იყოს. გინდა ნახვები დავარდეს, ლაიქები, დროთა განმავლობაში ნახვებიც მოიმატება და ლაიქები. თუ შენ შეცვლი კონტენტს, უფრო დავარდება ნახვები. აი მაგალითისთვის ვიძახი, გააკეთე Minecraft-ის ვიდეო. აკეთე რაღაც Minecraft-ის ვიდეოები საინტერესო და უცებ გააკეთე CS:GO-ს ვიდეო. ან რავი, რაღაცა ტუთორიალი. წარმოიდგინეთ მაგ ტუთორიალის ვიდეოზე რა ცოტა ნახვები გექნება და შემდეგ გინდ ისევ შეცვალო კონტენტი. უფრო დავარდება ნახვები. აი ეს, რა თქმა უნდა, მე გამოცადეს სიტუაცია და ვიცი როგორი ცუდიც არის რა და ახლა ვარ გამოცდილი და ხვდები როგორ სისულელებს ვაკეთებდი. ამიტომაც ვთხოვთ მეგობრებო, ამას ნუ გაიმეორებთ, ვინც დამწყები ხართ განსაკუთრებით მაგათ ვეუბნები, რომ ეს არ გაიმეორონ. მეოთხე რჩევა. ამ რჩევაში იმას გირჩევდით, რომ დაამონტაჟეთ ვიდეო, რა პროგრამაც არ უნდა იყოს, გინდა იყოს Adobe Premiere Pro, გინდა იყოს Sony Vegas-ი, არ ვიცი, რა პროგრამაც არ უნდა იყოს, გამოიყენეთ და ამოღამეთ და თქვენი ვიდეოები გახდება ბევრად უფრო მაგარი, 10-ჯერ უფრო მაგარი, რადგან მონტაჟის საშუალებით შეგიძლიათ ვიდეოს დაადოთ მუსიკა ბოლო-ბოლო, ხო? ხო იცით მეგობრებო, მუსიკის საშუალებით თქვენი განწყობა იცვლება. აი მაგალითისთვის შეგიძლიათ დაადოთ რაღაც სასაცილო სახალისო ანუ მე კი არ ვიძახი რომ მხოლოდ ერთი სიმღერა დაადოთ. მაგალითად, ერთ მომენტში თუ არის რაღაც დრამატული მომენტი დაადოთ, დრამატული მუსიკა, თუ არის რაღაც გადაობა მომენტი, რაღაცა ესეთი სახალისო მუსიკა და ასე შემდეგ რა. აი ესე აიწყება ერთი ვიდეო და თუ არის რაღაცა ცუდი მომენტი, ხო, ეგ მომენტი უნდა ამოჭრათ. ან თუ არის მოსაბეზრებელი მომენტი, ეგ მომენტი უნდა ამოჭრათ. ვიდეო კი შემოკლდება, მაგრამ თავარია ვიდეო გამოს საინტერესო. აი მე მაგალითად SMP-ს რო ვიღებდი, ხო? ერთი ფაილის ზომა იყო, რავი, 20 გიგაბაიტი, 30 გიგაბაიტი და ხანგრძლივობა 2 საათი, მაგრამ როცა დავამონტაჟე, ამოვჭერი ეს უაზრო მომენტები, ვიდეო გახდა საბოლოო ჯამში ერთი, რავი, 15 წუთიანი. სამაგიეროც ვიდეო გამოვიდა მაგარი. ამიტომაც ეს რჩევაც გაითვალისწინეთ. დღეისთვის ბოლო რჩევა. რაც უნდა ვთქვა მეგობრებო, ის არის რომ დამწყებებს თავიდან ბევრი ნახვები არ აქვს და არც ლაიქები. ამის გამო ისინი ნებდებიან, ბრაზდებიან და იგრუზებიან რა. რაც ეს არის შეცდომა. აი დასაწყისში აი რანაირად უნდა გქონდეთ ბევრი ნახვები და ლაიქები რა. გინდ შეიძლება 1 წელი გავიდეს და მაინც არ გქონდეთ ბევრი ნახვები და ლაიქები, მაგრამ დრო უნდა ამას. შეიძლება 1 წელში ვერ მოიხოდო, მაგრამ 2 წელში მოიხოდო. შეიძლება 1 თვეში ვერ მოიხოდო, მაგრამ 2 თვეში მოიხადო. და რა თქმა უნდა, იღვალზეცაა დამოკიდებული რა. ეს ცუდი არის, ვინც 2 წელში მაგარ ვიდეოებს, thumbnail-ებს აკეთება რა, არის ხოდა, მაგრამ ხო მეგობარო, მოდი რა, ამის გამო დანებდები რა. ჩემი დიდი რჩევა ესაა, რომ არ დანებდე.
მოკლედ, ეს იყო 5 რჩევა. დიდი თხოვნა მეგობრებო, რომ ავიდეთ ამ ვიდეოზე 40 ლაიქს, ემოდი იყოს 40 და დავწიოთ, რადგან ბოლო ვიდეოზე 40 ლაიქს ავედი. თხოვნა ასევე რომ გამოიწეროთ არხი და ჩართოთ ზარისღილაკი, რათა მოგივიდეთ ნოტიფიკაცია და ვისაც არ გეზარებათ, თხოვთ გააზიაროთ Facebook-ში ან ვისადაც გიდათ, შეგიძლიათ Discord-ში ან სანმე, რათა მოვიხოდოთ ერთად და უფრო мотивация მომეცეს, რათა გადავიღო ასეთი ვიდეოები. მოკლედ, ეს მე ვიყავი Dixon-ა, მომავალ შეხვედრამდე.